იესო ქრისტე, შენ ფიქრობ რომ ხარ ისეთი, როგორც ფიქრობენ შენზე სხვები. გახსოვთ როგორ დევნიდა სავლე ქრისტიანებს. გახსოვთ დამასკოს გზაზე მიმავალს, როგორ მოეფინა დამაბრმავებელი ნათელი ზეციდან და პირველი რაც სავლე მიკითხა: ვინ ხარ შენ, უფალო? ვინ არის იესო? რატომ არ შეგვიძლია გავექცეთ მას? რატომ არის ჩვენ სინდისა და გონებაში იმგვარად, რომ ჩვენი პიესები, ლექსები და ოპერები მის შესახებ არის? ნუ თუ ის მხოლოდ გმირია, რომელმაც რევოლუცია მოახდინა, რატომ არის ის გაცილებით უფრო მეტი? მან მხოლოდ 33 წელი იცხოვრა დედამიწაზე. მას არასოდეს გაუვლია 160 კილომეტრზე მეტი. მას არასოდეს მიუღია ოფიციალური განათლება. და მაინც, 2000 წლის გასვლის შემდეგაც, მთელი თაობა იესო ქრისტეს შესახებ საუბრობს. ზოგი ამბობს, რომ ის შეშლილი იყო. ნამდვილად? ზოგი კი მას რევოლუციონერად მიიჩნევს, რომ ის მოვიდა რევოლუციის მოსახდენად. ნამდვილად რევოლუციონერი იყო? იმ გაგებით, თუ როგორ წვიდა ის ადამიანთა ცხოვრებას, ქრისტე მართლაც რევოლუციონერი გახდა. მაგრამ მას არასოდეს მოუხდენია რევოლუცია რომის წინააღმდეგ. მას არ ჰქონდა სახელმწიფო ძალაუფლება. ის არ იყო სახელმწიფო ძალაუფლების მქონე. ის სხვა სამეფოს აშენებს. ის საუკუნო სამეფოს აშენებს. იყვნენ ისეთი ადამიანებიც, რომლებიც ამბობდნენ, რომ იესო განზრახ ბოროტებას იქმოდა, რომ ის ბოროტი ადამიანი იყო. ვინ იყო ის? აი ეს არის კითხვა. იესო ქრისტე, ვინ ხარ შენ? ვინ არის იესო? ჩვენ ვცდილობთ გავექცეთ მას. თავი ავარიდოთ, მაგრამ ის აქვეა. ის ყველგან არის. ყველაზე დიდი ფილოსოფოსები მასზე წერენ. ყველაზე დიდი ისტორიკოსებიც მასზე წერენ. ჩვენი ყველაზე დიდებული ლექსები და პიესები მას ეძღვნება. საბჭოთა კავშირში მრავალ ადგილზე ნახავთ ხელოვნების ნიმუშებს იესოს გამოსახულებით. მუსიკალურ ნაწარმოებთაგან უამრავი სწორედ იესოს შესახებაა დაწერილი. ადამიანები ვერ გაექცევიან მას. ჩვენ რაღაცები ვიცით მის შესახებ. ვიცით, რომ ის იყო ადამიანი. იესო იყო სრული ადამიანი. ის გახლდათ კაცობრიობის წარმომადგენელი, რადგან ბიბლიაში დაწერილია, რომ ის ბოროტმოქმედად იყო შერაცხული. ვიცით, რომ მას შიოდა, წყურობდა, იღლებოდა. ვიცით, რომ ის ხარობდა მეგობრებით. ის ტიროდა ახლობელი ადამიანის სამარხთან მდგარი. ჩვენ ვიცით, რომ მას ახასიათებდა ყველაფერი, რაც ადამიანს ახასიათებს. თუმცა საინტერესოა, ბიბლია გვეუბნება, რომ მას არასოდეს შეუცოდავს. არ არსებობს განსაცდელი, წუნება თუ სირთულე, რომელიც იესოს შენამდე არ გაუვლია, და მან წინააღმდეგობა გაუწია ყოველ მათგანს და დასძლია. ეს ადამიანი იყო. შენი მსგავსი. მაგრამ ის უფრო მეტი იყო, ვიდრე ადამიანი. ის აცხადებდა, რომ იყო ღმერთის მხოლოდ შობილი, განკაცებული ძე. ანუ ის ამტკიცებდა, რომ ყოველთვის არსებობდა. წმინდა წერილში დაწერილია, რომ დასაწყისში იყო სიტყვა, სიტყვა იყო ღმერთთან და სიტყვა იყო ღმერთი. სანამ დროისათვლა დაიწყებოდა, ის უკვე არსებობდა. მან თქვა, სანამ აბრაამი იქნებოდა, მე ვარ. მე ვარ და ჩემი არსებობა საუკუნოა. გასაკვირი არ არის, რომ ამის მომსმენნი განრისხდნენ. გასაკვირი არ არის, რომ მისი ჩაქოლვა უნდოდათ. გასაკვირი არ არის, რომ მისი მოკვლა სურდა და საბოლოოდ ჯვარსაცვეს კიდეც. ის იდგა და ამბობდა, მე ღმერთი ვარ. ასე იყო? ნამდვილად იყო ქრისტე ის, რასაც უწოდებდა საკუთარ თავს. ძე ცოცხალი ღმერთისა. იესო ქრისტე ამტკიცებდა, რომ ის ცოცხალი ღვთის ძე იყო. განკაცებული.
თუმცა ამ ქვეყნად მისი მოვლენებით არ დაწყებულა მისი არსებობა. ეს არ იყო მისი დასაწყისი. არამედ ეს გახლდათ მისი განკაცების დასაწყისი. რადგან ის მუდამ არსებობდა. უკუნითი უკუნისამდე ის ღმერთია დასაბამიდან. ბიბლიაში დაწერილია, რომ ქრისტე არის სიტყვა, რომელმაც იქმნა ხორცი და დაემკვიდრა ჩვენ შორის. სხვა სიტყვებით ლოგოსი, ღვთის სიტყვა. საუკუნო ღმერთი იქმნა ხორცი, განკაცდა იესო ქრისტეს პიროვნებაში და იცხოვრა ადამიანივით ჩვენ შორის. ის არ იყო უბრალოდ კიდევ ერთი დიდებული ადამიანი, ეს იყო ღმერთი, განკაცებული. ის ასწავლიდა ისე, როგორც არავის კაცთაგან არასოდეს უსწავლებია. დაწერილია ათმცნებაში, არ იმრუშო, მაგრამ მე გეუბნებით, რომ ყველა, ვინც ქალს გულისთქმით შეხედავს, უკვე მრუშობს მასთან თავის გულში. მან თქვა, ქსმენიათ წინაპართა მიმართ თქმული, არა კაც კლა, ხოლო მე გეუბნებით, ვინც მიზეზოდ განურისხდება თავის ძმას, უკვე დამნაშავეა. მან ადამიანთა ეთიკა უმაღლეს საფეხურამდე აიყვანა და მოითხოვდა, რომ მის შესაბამისად გვეცხოვრა. ის თავად ცხოვრობდა ასე. როგორ განმარტავდით იესოს? იესო ქრისტე, შენ ხარ ის, რასაც უწოდებ საკუთარ თავს. მხოლოდ სამრამეში დასდეს ბრალი, რათა ჯვარს ეცვათ იგი. პირველი, ისინი ამბობდნენ, ამ კაცს უყვარს ცოდვილები. ეს პირველი ბრალდება. მეორე, ის კურნავდა შაბათ დღეს. და მესამე, ის საკუთარ თავს ღვთისძეს უწოდებდა. ღვთისძე იყო იგი? შეხედეთ მის ძალაუფლებას. იესო მოვიდა და ყოველთვის ამბობდა იმას, რომ მთელი ძალაუფლება ზეც იდან ჰქონდა მიცემული. ერთი რამ ვიცი, ის მიუტევებდა ცოდვებს, რაც არც ერთ წინასწარმეტყველს არ შეეძლო. შეხედეთ სიკვდილს, რომლითაც მოკვდა. ოდესმე ადამიანთაგან ვინმე მომკვდა რა ისე, როგორც იესო. ფუხდა და ჭექდა, მიწა იძრა. და თავად ასის თავმაც აღიარა, რომ იესო ღვთისძე იყო. ქვის გული უნდა ჰქონოდა ნებისმიერს, ვინც ჯვარცმულ ქრისტეს შეხედავდა და ეს სანახაობა არ შეძრავდა. ჯერ სამოსელი გახადეს, შემდეგ აიღეს გრძელი ტყავის მათრახები, რომლებსაც რკინის ნატეხები ჰქონდა ბოლოში დამაგრებული და იქამდე სცემეს, რომ ფეხზე ძლივს იდგა. შემდეგ კი ეკლის გვირგვინი დაადგეს თავზე, სისხლის წვეთები ჩამოსდიოდა სახეზე, დასცინოდნენ და აფურთხებდნენ. არადა ქრისტეს შეეძლო, ერთი სიტყვა ეთქვა და 72000 ანგელოზი მზადიყო, მახვილი ეშიშვლა, რათა დაეცვა იგი და დედამიწა საერთოდ გაექრო სამყაროდან. მაგრამ იესომ თქვა, რომ სწორედ იმ დღისთვის იყო შობილი. და მან ასწია ბოლომდე და ატარა ის ჯვარი. კაცი, რომელიც იესოს ჯვრის ზიდვაში დაეხმარა, ფერადკანიანი იყო. და არ დაგავიწყდეთ, რომ იესო ისევე მოკვდა აფრიკისთვის, როგორც ევროპისა და აზიისთვის. ის მსოფლიოს იმ ნაწილში დაიბადა, რომელიც ევროპის, აზიის და აფრიკის გადაკვეთაზეა. იესო არ იყო ჩემსავით თეთრკანიანი. ის არც ისეთი შავკანიანი გახლდათ, როგორც ზოგიერთი თქვენგანია. არ ვიცით რა ფერის კანი ჰქონდა მას, მაგრამ იმ დროს მცხოვრებ ადამიანთა მსგავსად ალბათ მუქი ფერის კანი ჰქონდა, რადგან ის მათნაირი გარეგნობის გახლდათ. ნუ რასოდეს იტყვით, რომ ის თეთრკანიანთა ან შავკანიანთა რელიგიაა? ეს მსოფლიო რელიგიაა, ქრისტე მთელი კაცობრიობისთვისაა. ის ჯვარზე მოკვდა. ის მიალურსმეს, ხელებითა და ფეხებით მიამშვალეს. მაგრამ იცით რას ამბობდა იესო? მიუტევე მამაო, რამე თუ არ იციან რას იქმან. მიუტევებდით მას, ვინც ხელებსა და ფეხებში ლურსმებს გირჭობთ და იცით, რომ ეს არ დაგიმსახურებიათ. ასე დაუპირისპირდა ის ძალადობას. და შემდეგ ჯვარზე გაკრულმა წამოიძახა: ღმერთო ჩემო, ღმერთო ჩემო, რატომ მიმატოვე? თავი ჩამოუვარდა და თქვა: აღსრულდა. რას გულისხმობდა?
ის გულისხმობდა, რომ თქვენი დახსნის გეგმა აღსრულდა. ახლა ღმერთ შეუძლია მოგიტევოს ყოველი შენი ცოდვა, რამე თუ უფალმა იესომ აღასრულა ღმერთის გეგმა შენს დახსნასთან დაკავშირებით. ღმერთის სახელით იცნობს თითოეულ თქვენგანს, მას თმაც კი დათვლილი აქვს თქვენს თავზე. ღმერთი გიყურებს ისე, თითქოს ერთადერთი ადამიანი იყო მთელ სამყაროში. ის მხოლოდ შენ ხედავს. ჯვარცმული იესო შენ ხედავდა და ისე ძლიერად უყვარდი, რომ ამ სიყვარულმა შეაძლებინა ჯვარზე დარჩენა. განაოდეს მე, ვინმეს გააჩნდა მსგავსი სიყვარული. მას შეეძლო თავი გადაერჩინა და კლავზე ცაში დაბრუნებულიყო თავის ტახტზე დასაჯდომად. მაგრამ მან თქვა, არა, მე ამას ვაკეთებ იმ სიხარულისთვის, რომელიც მომელის, რადგან იცოდა, რომ კუდრეთით აღდგებოდა. მან იცოდა, რომ თაობიდან თაობამდე ადამიანები შეიკრიბებოდნენ მისი სახელით, ხალხი, რომელიც მისი სხეული, მისი ეკლესია იქნებოდა, და ის ხედავდა იმ დღეს, როცა ვიმეფებდით მასთან ერთად მის სასუფეველში.